მე არავის კონკრეტული სახელი არ მიხსენებია, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ვიდეო შემხვდა ნაღდი ოფიციალური აკაუნტებიდან, რომელიც პირდაპირ ამბობდა, რომ ბრძოლა შეიძლება გაყიდული იყოს. მაგრამ მერე ჩემს ვიდეოზე თქვენ ბევრმა თქვენ თავზე მიიღეთ, იმიტომ რომ არასწორები ხართ. ან უბრალოდ ჩემზე გინდოდათ ცუდი საუბარი. და რადგან თქვენ ჩემი სახელი ახსენეთ, თქვენც არასწორები ხართ. და კიდე გეუბნები, როცა გნახავთ, მითხარით, რომ თქვენ მე უარყოფითად მომიხსენიეთ. და კიდე იმ კაცის ძველ ვიდეოებს ვინც ავრცელებს და თავიდან დებს, იმ არასწორი კაცის, ვინც შეარცხვინა ქუთაისი, შეარცხვინა სპორტი, შეარცხვინა საქართველო და შეარცხვინა ქუჩა და იქ იმ ვიდეოს დებთ, ან იქ კომენტარში ეთანხმებით მას, თქვენც მოდით პირადად და მითხარით, რომ იმ არასწორ კაცს ეთანხმებით მაგაში და მიიღებთ ისე, როგორც მიიღო იმან. ბევრი იმასაც მეუბნება, რომ ვიდეო არ ჩავწერო და საერთოდ არ უპასუხო ამ ხალხს, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს Instagram-ზე რამდენი გამომწერი მყავს, ან სპორტულ რაღაც ტიტულებს, მე ქართველი კაცი ვარ და როგორც მამაჩემს და ბაბუაჩემს უცხოვრია, ისე ვცხოვრობ. და კიდე გეუბნებით, ვინც მე შეურაცხყოფას მაყენებთ, ჩემზე ცუდ ვიდეოებს წერთ, მოდით და სადაც გნახავთ, იქნება საქართველო, ევროპა თუ ამერიკა, ხო დავდივარ ყველგან. მოდით და პირადად მითხარით და პირადად გაგცემთ პასუხს მაგაზე.